საგამომშვიდობისა ეთერშია ცეცხლის ხაზი გადაცემა, რომელშიც საწინააღმდეგო პოზიციებზე დგანან არა მარტო სტუმრები, არამედ წამყვანებიც. მე ვარ მაგდა ანიკაშვილი, ლიბერალი. მე ვარ ვაკა გორგილაძე, კონსერვატორი. ახალი კონსტიტუციის სახალხო განხილვისას აღმოჩნდა, რომ ქართული მიწის სამართლებრივი სტატუსი წარმოადგენს ერთ-ერთ ფუნდამენტურ საკითხს, რომელიც ასევე ყოფს ქართულ საზოგადოებას. უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვა საერთაშორისო გამჭვირვალობასთან ერთად ეწინააღმდეგებიან ოპოზიციური პარტიების, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველოსთვის და გირჩი. ისინი მიიჩნევენ, რომ უცხოელებზე მიწის მიყიდვის სრული აკრძალვა მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას. შეგახსენებთ, რომ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უცხოელებზე მიყიდვის აკრძალვის მოთხოვნის საკონსტიტუციო კომისიას იანვარში პატრიოტთა ალიანსმა და დემოკრატიულმა მოძრაობამ მიმართა. ორივე პარტია მოითხოვდა, რომ უცხოელებზე მიწის მიყიდვა სრულად აკრძალულიყო, თუმცა მაშინ აღნიშნული საკითხის გადაწყვეტა ვერ მოხერხდა. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელი აცხადებს, რომ ხელისუფლებას აქვს მყარი პოზიცია უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე მიწა არ გასხვისხდეს. თუმცა ამასთანავე შესაძლებელი იქნება იჯარა, თუ კი საუბარი იქნება განსაკუთრებულ პროექტზე, ინვესტიციასა და დასაქმებაზე. უნდა აიკრძალოს თუ არა უცხოელებზე მიწის გაყიდვა. ამ თემაზე ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ დისკუსიას. უცხოეთის მოქალაქეს, რომელსაც სურს საქართველოში სასოფლო-სამეურნეო მიწის შეძენა, მოუწევს პროექტის წარმოდგენა საკმაოდ მყარი არგუმენტაციით. საქმე უნდა ეხებოდეს ძალიან დიდ ინვესტიციას, საქართველოს მოქალაქეების დასაქმებას ან ახალი ტექნოლოგიების დანერგვას. მხოლოდ ამ შემთხვევაში ასეთი დიდი მასშტაბის პროექტებს საქართველოს მთავრობა განიხილავს გამონაკლისის სახით და თუ დამტკიცდება, რომ მათი განხორციელება სასარგებლოა ქვეყნის ეკონომიკისთვის, მთავრობა მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას. გარდა ამისა, კონსტიტუციაში ჩაიწერება, რომ მიწა არის განსაკუთრებული რესურსი ჩვენი ქვეყნისთვის, რაც ბუნებრივია გულისხმობს საკანონმდებლო დონეზე ამ რესურსის მიმართ განსხვავებულ მიდგომას და რეგულაციებს. ეს არის მიწის საკითხისადმი ხელისუფლების დამოკიდებულება და გეგმა, რაც მნიშვნელოვნად განსხვავდება წინა ხელისუფლების მიდგომებისგან. ამის მიუხედავად საზოგადოების ნაწილის პოზიცია რადიკალურია. მაგალითად, ქართული მიწის დაცვის ფონდი ითხოვს უცხოელებზე მიწის მიყიდვის ტოტალურ აკრძალვას, წინააღმდეგ შემთხვევაში უვადო შიმშილობით იმუქრება. რა არგუმენტები აქვთ მხარეებს, რა ზიანი ან რა სარგებელი შეიძლება მოგვიტანოს ღია აგრარულმა ბაზარმა და რა იქნება სრული აკრძალვის შედეგი. ამ კითხვებზე დღეს ცეცხლის ხაზი გაივლის. უნდა აიკრძალოს თუ არა უცხოელებზე მიწის გაყიდვა საკონსტიტუციო ჩანაწერი. დღეს ამ შეკითხვას ცეცხლის ხაზის საპირისპირო პოზიციებზე უპასუხებენ გუბაზ, სანიკიძე, აღმოსავლეთ ცოდნე და იაგო ხვიჩი, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის წევრი. ჩვენი სტუმარი ასევე პარლამენტის წევრი ბექა ნაცვლიშვილი. საგამომშვიდობისა, ჩვენ მოგვიანებით შემოგვიერთდება დიმიტრი ლორთქიფანიძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობიდან. მაყურებელს დაუსვით ეს კითხვა, უნდა აიკრძალოს თუ არა უცხოელებზე მიწის მიყიდვა საკონსტიტუციო ჩანაწერით. დაგვირეკეთ, ზარი უფასოა გადაცემის ბოლოს თქვენი პოზიცია ჩვენ ინტერაქტივში აისახება. მე აგიხსნით ცეცხლის ხაზის წესებს, ორივე დაპირისპირებულ მხარეს მიეცემა საშუალება, რომ გამოთქვას თავისი აზრი. თქვენ შეგიძლიათ იდებატოთ, შეაწყვეტინოთ ერთმანეთს და დაუსვათ შეკითხვები, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს კამათი გაცდება დებატისთვის დაშვებულ გარკვეულ საზღვრებს, ჩვენ გამოვიყენებთ ზარს, რაც ნიშნავს, რომ დებატი უნდა შეწყდეს. იმედი არ გამოვიყენებთ. ბატონო იაგო, თქვენი აზრით, აი მიწის უცხოელებზე გაყიდვის გარეშე წარმოუდგენელია ეკონომიკური ზრდის რაღაც არნახული ტემპების მიღწევა, ერთადერთი პანაცეა, ერთი პირობაა, წინაპირობა ეკონომიკური ზრდისა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. წარმოსადგენი რო იყოს, რატომ უნდა აუკრძალოთ? ანუ ეგ ხო არგუმენტი არ არის, რომ თქვა დაუშვათ წარმოსადგენია მიწის გასხვისების აკრძალვის გარეშე ეკონომიკური ზრდა, თუ ყველაფერს დანარჩენს სწორად გავაკეთებთ. მაგრამ თუ მიწის ბაზარზე სახელმწიფო რეგულირებას არ დავუშვებთ, ანუ მესაკუთრეებს ექნებათ მისი თავისუფლად გაყიდვის უფლება, ეკონომიკა უფრო სწრაფად განვითარდება წავა წინ. აქედან გამომდინარე, მე უბრალოდ ამ არგუმენტის არ მესმის და თან განსაკუთრებით არ მესმის იმ არგუმენტებს, როდესაც ამბობენ, რომ აი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწებთან დაკავშირებით უნდა იყოს ესეთ შეზღუდვა. მე თქვენს გადაცემაში არ ვიცი, მაგრამ სხვადასხვა გადაცემებში მინახავს. კი, ყველანაირ პრაქტიკას ვიცნობ, ამ მიმართულებით, მაგრამ პრაქტიკა ამ შემთხვევაში ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანი მგონია. სხვა უბრალოდ მინდა რომ ჩემი პრაქტიკა შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს, უბრალოდ მინდა რომ არგუმენტები ვთქვა ჯერ და მე ვილაპარაკოთ იმ პრაქტიკაზე. მე მინახავს გამოკითხვები, სადაც ადამიანები ამბობენ, ამ ქალაქში გაჩერებული ადამიანების ქუჩაში აჩერებენ ჟურნალისტები და უნდა გასხვისდეს თუ რა მიწის ნაკვეთი. არა, ისინი საუბრობენ. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების
დანიშნულების მიწის ნაკვეთი არ უნდა გასხვისდეს. მე მივმართავ ახლა ამ ადამიანებს, რომელიც ასეთ გამოკითხვაში ასეთ მოსაზრებას აფიქსირებენ. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი რაღაც წმინდა წერილი არ არის, რომელსაც ვერ შევეხებით. ის არაფრით არ განსხვავდება არასასოფლო დანიშნულების მიწის ნაკვეთისგან. ისიც საქართველოს მიწაა, ესეც საქართველოს მიწაა. ადამიანები, რომლებიც კორპუსში ცხოვრობენ, ფლობენ შესაბამის წილს მიწის ნაკვეთში, ანუ იმ კორპუსზე, რასაც ის დგას. როდესაც ისინი ასხვისებენ თავიანთ ბინას უცხოელზე, ისინი ასხვისებენ თავიანთ წილ მიწის საქართველოს მიწის ნაკვეთსაც. მოდი ასე ვთქვათ, რადგან ასე უყვართ ეს ლაპარაკი. და არავის ამასთან დაკავშირებით არ მოსდის არანაირი უხერხულობა. მაგრამ რატომ არ მოსდით უხერხულობა? იმიტომ რომ იციან რომ ეს ისინი ღებულობენ უფრო მეტ შემოსავალს იმ შემთხვევაში თუ უცხოელზე გაყიდიან, თორე ისე ხო არ გაყიდიან, უცხოელზე გიჟები ხო არ არიან. მაგრამ ვიღაც ადამიანები ცხოვრობენ სოფელში, ამ ადამიანებს, რომელიც ამ ბრიყულ პასუხებს იძლევენ ამ კითხვაზე ქალაქში, არანაირად არ აწუხებთ იმ ადამიანების ბედი, რომლებიც სოფლებში ცხოვრობენ, უძრავი ქონება აქვთ სოფელში, ის რაც მათ აქვთ ქალაქში, იმ ადამიანებს იგივე სარჩოს აბადებელი თუ რაღაცა თელი ცხოვრება აშენებდნენ, ისახლი აქვთ სოფელში. ამიტომ ფეხებზე კიდიათ უბრალოდ ისინი რაფასად გაყიდიან ამ ქონებას. ამ კითხვაზე პასუხი უნდა გასხვისდეს თუ არა უცხოელზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა უარყოფითი პასუხით არათი. ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს მოქალაქეებმა, ჩვენმა თანამოძმეებმა, მოდი ესე ვთქვათ, არ უნდა მიიღონ მაღალი სარგებელი, უნდა გაყიდონ მიწა იაფად, მაგრამ იგივე რეგულირება, როგორც კი არასასოფლოზე გადმოდის, ანუ ჩვენ არ უნდა შეგვეხოსება, ჩვენ ბიძვირად ვარ. ბატონ გუბაზ, თქვენი პოზიცია რა უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში და როგორ უნდა დაარეგულიროს კანონმდებლობამ სასოფლო სამეურნეო მიწის გაყიდვა უცხოეთის მოქალაქეებს? მოგესალმებით, ვადასტურებ ღრმა პატივისცემას თქვენს მიმართ და ჩვენ ტელემაყურებლის მიმართ. მე მოკლედ მინდა შევეხო ამ საკითხს, შევეცდები. მიწას აქვს რამოდენიმე დანიშნულება რა. მაგრამ უმთავრესი მაინც არის პირველი საკრალური ჩავთვალოთ და მეორე არის ეკონომიკური. თუმცა არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური. მოდი საკრალური გადავწიოთ ახლა ჩვენ, იმიტომ რომ მე რასაც ვუყურებ, უმეტესწილად საკრალურზე ვამახვილებ ჩვენ ყურადღებას. აი ძალიან მშრალად განვიხილოთ ეს საკითხი. მომავალში მე რასაც გეტყვით, ეს არ არის ჩემი დასკვნები, ეს არის გაეროს და საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან მრავალმხრივი დასკვნები არის, რომ 21 საუკუნეს ეძახიან უწყლობისა და შიმშილის საუკუნეს. დღეს 7 მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს დედამიწის ზურგზე. ამ 7 მილიარდიდან დაახლოებით უკვე 1 მილიარდს აღარ აქვს წვდომა ჯანმრთელ პროდუქტზე და ჯანმრთელ წყალზე. ანუ დედამიწის მოსახლეობა იზრდება და მცირდება რესურსები. ხო, ეს არის ერთ-ერთი გლობალური მთავარი თემა და პრობლემა კაცობრიობის. დღეს ძლიერი და მდიდარი ქვეყნები ყველაფერს შვებიან იმისათვის, რომ დაიცვან თავისი მიწის ფონდები და შეიძინონ ისეთ ქვეყნებში, რომლებიც გამოირჩევიან თავისი სისუსტით, ეკონომიკური სისუსტით ან არასტაბილურობით. ამას მასობრივი ხასიათი აქვს უკვე მსოფლიოში. რა გვემუქრება ჩვენ ახლა? ჩვენ გვემუქრება ის, რომ ვადასტურებ ასევე ღრმა პატივისცემას ჩვენი მეზობელი ქვეყნების მიმართ, მაგრამ ყველა ჩვენი მეზობელი ქვეყანა შორეულსო თავი დავანებოთ ახლა. ჩვენზე გაცილებით უფრო მდიდარია, ფინანსური შესაძლებლობები გაცილებით უფრო მეტი აქვთ და მათ აქვთ, მე გეუბნებით ამას, როგორც ინფორმირებული ადამიანი. 4 წლის განმავლობაში მე მიმყავდა ფაქტიურად პარლამენტის საგარეო პოლიტიკა ახლო აღმოსავლეთში. იცით თქვენ ამის შესახებ. ამიტომ მე რასაც გეუბნებით, ეს ვიცი. გამარჯვების შემდეგ პირველი კითხვა იყო მიწაზე. ყიდით თუ არ ყიდით მიწას? მე გეუბნებით უახლოეს ჩვენ სამეზობლოს და წყალზეც ასევე, რომელიც ებმის მიწას, ხო? ამიტომ ყველა ჩვენი მეზობელი არ მინდა თქვა ჩასაფრებული, მაგრამ მომზადებულია იმისათვის, რომ საქართველოს შეიძინონ მიწის ფონდები. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ? ჩვენ ფინანსური შესაძლებლობები არ გვაქვს, ჩვენი მოსახლეობა არის ძალიან გაჭირვებული, ძალიან დიდი ნაწილი არის ბანკების ვალში ჩაწოლილი, ამიტომ ჩვენ გვემუქრება ორ კაპიკად ამ ქვეყნის გასხვისება. მოდი ძალიან ისე უხეშად დავთვალოთ, რა შეიძლება ღირდეს ეს დაახლოებით მილიონამდე ჰექტარი, ხო? ეს არის სადღაც 3 მილიარდი, მაქსიმუმ 4 მილიარდი დოლარი. 4 მილიარდი დოლარი ეს არის 1 წლის ბიუჯეტი, რომელსაც ჩვენ გავაქრობთ და აღმოჩნდება, რომ ჩვენ შთამომავლობას აღარ დავუტოვებთ არაფერს. შემდეგ დავასრულებ. მიწა არ გვეკუთვნის მარტო ჩვენ და ჩვენ არ გავკარგავთ. ერი არის ცნება, რომელიც გულისხმობს წარსულს, აწმყოს და მომავალს. ეს მიწა ეკუთვნის ჩვენს წინაპრებს, რომლებმაც კარგაგვარიანად სისხლი დაღვარეს ამ ქვეყანაში. ეს გვეკუთვნის ჩვენ ცოცხლებს. და ეს ეკუთვნით იმათ, ვინ ჯერ არ მობძანებულა წუთის სოფელში, ანუ ჩვენი მომავალი შვილები და შვილიშვილები. არ შეიძლება ჩვენ წავართვათ მათ საკუთრებით და გარწმუნებთ მე თქვენ ღმერთმა დაგვიფაროს. მაგრამ
საქართველოს ემუქრება ის, რომ ერთ თაობაში დაახლოებით 2040 წლისთვის ჩვენ თუ დავიწყებთ მიწების გაყიდვას უცხოელებზე, სხვა ქვეყნის მოქალაქეებზე, ჩვენს შთამომავლობას ექნება მდგმური სტატუსი საკუთარ სამშობლოში. ძალიან მოკლედ და მარტივად, რაც შეეხება პრაქტიკას. პრაქტიკას მნიშვნელობა კი არ აქვს, პრაქტიკას აქვს ყველას დიდი მნიშვნელობა. და ყველა ჩვენ ქვეყნებში, მეზობელ ქვეყნებში გადაავლეთ თვალე მიწაზე კერძო საკუთრების შესახებ როგორ არის. სხვათა შორის ახლახან დავბრუნდი ჩინეთიდან. ჩინეთს რაიმე ემუქრება? ხო არ ემუქრება არაფერი. ინვესტიციების თვალსაზრისით პირველი ქვეყანაა ხო მსოფლიოში. რაიმე შეიძლება დაემუქროს, მაგრამ იქ მიწაზე კერძო საკუთრება არ არის. უცხოელებისთვის არ არის ეს. ეს არის ჩემი მოსაზრება. დიდი პატივისცემის მიუხედავად ერთ-ერთ სიტყვაში ვერ დავეთანხმები, გარდა იმისა, რომ ხელმძღვანელობდა აღმოსავლეთ პარტნიორობას თუ აღმოსავლეთ ქვეყნებთან ურთიერთობას. რატომ? პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ 21 საუკუნე შიმშილის საუკუნე და წყურვილის საუკუნეა. აბსოლუტურად კაცობრიობა არასდროს არ ყოფილა ისე მდიდარი, როგორც 21 საუკუნეში. და რაც უფრო ვითარდებით ჩვენ და 22 საუკუნე კიდევ უფრო მდიდარი იქნება. ჩვენ რომ მე-12 მაუცებთ ბატონო სიტყვაზე როგორ დაგიჯეროთ ახლა თქვენ? არა, არ შემიწყვეტინებია მიუხედავად იმისა, რომ არაფერი შეგეთანხმებოდით. 21 საუკუნე განაწილებაზე არის. რაზე ლაპარაკობ? არა, ეს სხვა საკითხია. არასდროს არ ყოფილა მილიარდი რო შიმშილობს, ეს თქვენთვის უცხოა. არა, უკაცრავად, მაგრამ ყოველთვის დედამიწაზე უფრო მეტი ადამიანი შიმშილობდა ვიდრე დღეს. ამიტომ 21 საუკუნე შიმშილის და წყურვილის საუკუნე არის, ეს არის ჩემი აზრით არასწორი, ძალიან ისე ბილად რო ვთქვა. დავიწყოთ აქედან. მეორე, საქართველოს საკმარისია და სულსათიც საკმარისია. არა, საკმარისი არ არის საუბარი, ყველაზე მდიდარი ისტორიაში. კომისიის დასკვნებს ეწინააღმდეგებით ახლა აშკარად. არა, სხვა რაღაცას ვსაუბრობ. მე ხო არ გეუბნებით, რომ 1 მილიარდი ადამიანი არ შიმშილობს ან წყალი აქვს ყველაზე და ყველა ბედნიერია დედამიწაზე. მე გეუბნებით, რომ სამყარო არასდროს არ ყოფილა ესეთი მდიდარი, როგორიც დღეს. 22 საუკუნეში ვიქნებით კიდევ უფრო მდიდრები. ანუ ადამიანები განვითარებასთან ერთად საუბარი იმაზე, რომ 21 საუკუნე უარესია, ვიდრე რომელიმე საუკუნე კაცობრიობის ისტორიაში არის არასწორი. იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე მეტი დოვლათი ახლა არის კაცობრიობაში და ნებისმიერი თუნდაც ყველაზე საშუალოდ ყველაზე ღარიბი მოქალაქე დღეს ხოროს უკეთესად, ვიდრე მე-19 საუკუნეში ყველაზე ღარიბი მოქალაქე მსოფლიოში. ამიტომ ეს მე მგონი კამათს არ ექვემდებარება, ამაზე არავინ არ კამათს. მე ამაზე აუცილებლად შეგეკამათებით ცოტა. კი ბატონო. მეორე არგუმენტს რაც შეეხება, რომ საქართველოს მიწებზე არის ტაციაობა და თუ აქ ჩვენ რაღაცა პოლიტიკას გავატარებთ, დაიტაცებენ ჩვენს მიწებს. უკაცრავად, მაგრამ ეგრეთ წოდებული 9 წლიან პერიოდში საქართველოში არანაირი შეზღუდვა არ არსებობდა უცხოელებზე მიწის გასხვისების და თუ იცით, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების რამდენი პროცენტია უცხოელებზე გასხვისებული? 1.7. ანუ რაზე ვლაპარაკობთ, რას ეყრდნობა ეს ლაპარაკი, რომ ჩვენ მიწებს მოვლენ და დაიტაცებენ აქ ვიღაც ადამიანები. მიწა რო შეზღუდული რესურსია და თქვათ მომავალში 21 საუკუნეში მიწა ვისაც არ ექნება ეს ადამიანები გაწყდებიან შიმშილით. აბა მოდი შევადაროთ სტატისტიკა, კაცობრიობის საკვები პროდუქტების რჩენისთვის მე-20 საუკუნის დასაწყისში დედამიწა არ გაზრდილა, რაოდენობა იგივეა. უფრო მეტი ტერიტორია იყო საჭირო, როდესაც 2 მილიარდი ადამიანი ცხოვრობდა თუ დღეს როცა 7 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს, ამის არჩენად უფრო მეტი მიწაა საჭირო. აბა ვნახოთ როგორ არის სტატისტიკა. უფრო ნაკლებია, აბა რა გვაძლევს ამის? უფრო ეფექტურია სოფლის მეურნეობა. დასაკვირველია, უფრო ტექნოლოგიები გვაძლევს. ტექნოლოგიები გვაძლევს საშუალებას იმისი, რომ უფრო ნაკლები მიწაზე მოვიყვანოთ უფრო მეტი პროდუქტი. რაზე ვლაპარაკობთ? ანუ ფაქტობრივად ეს საფრთხე ხო ბუნებაში არ არსებობს. ჩვენ უფრო ნაკლები მიწა დაგვჭირდება მომავალში, როგორც კი ტექნოლოგიები კიდევ უფრო მეტად განვითარდება. რაც შეიძლება სასულიერო არგუმენტებს, ჩემი აზრით ეს არის ბოდვა და ამას არაფერი არ უდგას უკან. არაფერი კავშირი სულიერებასთან არ გააჩნია მიწა ვის საკუთრება იქნება იმას. არანაირ დედამიწის ზურგზე არ არსებობს ადამიანი, რომელსაც შეუძლია რაციონალურად ახსნას რა სულიერი კავშირი არსებობს. ბატონო იაგო, ბოდვას ნუ ახსენებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს შეურაცხყოფას აყენებს და მე რომ კითხოთ თქვენ ბოდავთ ახლა, რასაც ლაპარაკობთ. ბევრი ადამიანი ამიტომ თავი შეიკავეთ რა ამაზე რა. 1000 სისულელეს ვსვედით და ხმარ. არა, სისულელე აფერი არ მithქვია, ლაპარაკი გაასწორე ცოტა. არა, უკაცრავად. ცოტა გაასწორე ლაპარაკი, ბოდვას ნუ იძახი ახლა. კაცო, თელი დღეა ბოდავთ, რაც მოხდა ფისმერე და არ შემიწყვეტნებია. მე ნუ მეხებით. მე თქვენ პიროვნულად არ გეხებით. შეიძლება ჩვენ შეფასებები ზოგადად ვაკეთოთ, მე ხალხის ნაწილი, რომელიც გონია რომ სულიერებას ხედავს მიწის ნაკვეთში ზოგადად და არა სულიერებას საკუთარ ქცევაში. თავის სამშობლო თქვენთვის არსებობს ასეთი ცნება არსებობს ასეთი. მანიპულირებთ არასწორი რაღაცებით. არაფერ შუაში არ არის სამშობლო უძრავი ქონების საკუთრებასთან. ენა მამული სარწმუნოება ბოდვა? მამული ენა სარწმუნოება? ბოდვა. მაგაში გეთანხმებით შესწორებაში. კი. მამული ენა სარწმუნოება ბოდვაა ესა? არა, უკაცრავად, მაგრამ ილია ჭავჭავაძე წაკითხული კი არა, საერთოდ გააგონილი არ უნდა ხონდეს ადამიანს, რომ განმარტოს ისე რომ ილია ჭავჭავაძე ეწინააღმდეგებოდა მიწის ნაკვეთის გასხვისებას უცხოელებს. ილია ჭავჭავაძე პირდაპირ ამბობს, ვისი უნდა იყოს მიწის ნაკვეთი? იმისი, რომელიც უფრო ეფექტურად ამუშავებს მას. და რა ვიცი, ილია ჭავჭავაძე როგორ უნდა მოინდომო ისე წაიკითხო, რომ თითქოს რაღაცა იყოს
ჰომოფობიან, ქსენოფობიან, რაღაც ესეთი, რომლებიც ებრძვის საქართველოში უცხო კაპიტალის შემოსვლას. ასეთი გაგება მომხრე იყო თქვენი აზრით. ილია ჭავჭავაძე იყო ლიბერალი და ამით არის ყველაფერი ნათქვამი, რასაც იმპერიადის ლიბერალიზმი ნიშნავს. მე ილია ჭავჭავაძე პარლამენტის წევრი ბექანაცვლიშვილი გვერდება, გთხოვთ, ბექა, გთხოვთ ჩაერთოთ ჩვენ დისკუსიაში. თქვენი აზრი როგორია? კონსტიტუციით უნდა განისაზღვროს თუ არა მიწის საკითხი, საკმარისია თუ არა მხოლოდ ჩანაწერი, რომ მიწა არის განსაკუთრებული რესურსი და ზოგადად რეგულაციები როგორი უნდა იყოს? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მე ვიზიარებ ას, რომ აქ უნდა იყოს ძალიან მკაცრი რეგულაციები. გამომდინარე იქიდან, რომ ესე იგი, რამდენიმე ქვაკუთხედი არსებობს, რასაც ვთქვათ, ეს მოსაზრება ჩემი ამ შემთხვევაში ეყრდნობა. პირველი არის ის, რომ მიწა არ არის ესე იგი განახლებადი რესურსი, მიწა არის ამოწურვადი რესურსი, მისი გამრავლება არ შეიძლება, მისი რაოდენობის გაზრდა არ შეიძლება და გარდა ამისა, რადგან ეს ესეა, აქედან გამომდინარე, ეს არ არის უბრალოდ რომელიღაცა ნიჭიერი ადამიანის შემოქმედების ნაყოფი, როგორიც იყო ორთქლის მანქანა ადრე, როგორიც იყო სართავი მანქანა ინდუსტრიალიზაციის პერიოდში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის მთელი ქვეყნის, მთელი ერის საკუთრება. აქედან გამომდინარე, ამიტომ უნდა მოვეპყრათ პირველ რიგში მიწას ცოტა უფრო ფაქიზად. მეორე პოსტულატი, მეორე ქვაკუთხედი, რაც არის, რომ მიწა არ არის ინვესტიცია ტევადი რესურსი. ჩვენ რო გადავხედოთ, აი სწორად თქვით, 45,000 კვადრატული, ესე იგი კვადრატულია ჰექტარი მიწა არის უსხვილებზე გასხვისებული. აი დათვლილი გვაქვს რა დამატებითი ღირებულება შეიქმნა აქედან, ხო? იმიტომ რომ მიწაში პირდაპირ მიწის გასხვისებაში დიდი დამატებითი ღირებულება არ იქნება და ეს არ არის ფასიდანაც გამომდინარე, იმ ინვესტიციების მოცულობიდანაც გამომდინარე, რა ინვესტიცია შემოვიდა ფულში გამოსახული, ეს არ არის ღირებული ინვესტიცია. და მესამე, უბრალოდ ჩვენ უნდა გავათვითცნობიეროთ, ამ შემთხვევაში მე არ ვსაუბრობ უცხოელებზე თუ ადგილობრივ მოსახლეობაზე მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით, ზოგადად მიწაზე მინდა ვილაპარაკო, მიწის განკარგვაზე. მთავარი რა არის, რომ აბსოლუტურად ყველა ქვეყნის კონსტიტუციაში ან კანონში რო გადავხედოთ და სხვათა შორის 21 წლის საქართველოს 21 წლის კონსტიტუციას იგივე ეწერა, საკუთრება განაპირობებს პასუხისგებლობას, ანუ რაღაცის ფლობა აგრეთვე განაპირობებს პასუხისგებლობას. განსაკუთრებით მიწის ფლობა და მიწის საკუთრებაც განაპირობებს განსაკუთრებულ პასუხისგებლობას ქვეყნის წინაშე, ერის წინაშე, ანუ მისი სოციო-ეკონომიკური რაში უნდა გამოიხატებოდეს ეს პასუხისგებლობა? პასუხისგებლობა რაში უნდა გამოიხატოს? აქ იყო ლაპარაკი მაგალითად სასურსათო უფსართოვებაზე, მაგრამ ეს სიტყვა არ თქმულა, თვითონ ეს ცნება არ გაჟღერებულა, მაგრამ მე ვეთანხმები, რომ ვთქვათ, უფრო მარტივად და უფრო ესე იგი ტექნოლოგიების განვითარების საფუძველზე უფრო ნაკლებ მიწაზე შეიძლება უფრო მეტი თქვათ პროდუქტი მოიყვანო. მაგალითად დღეს გერმანიის სოფლის მეურნეობას რო გადავხედოთ, ესე იგი იმ ტექნოლოგიებით, რა ტექნოლოგიებითაც გერმანიას გააჩნია და მას გააჩნია ერთ-ერთი მოწინავე ტექნოლოგიები აგრარულ სფეროში, მხოლოდ 80%-ის რესურსის ამოღება შეუძლიათ მიწიდან. ანუ 80% რაც შეიძლება მიწა მისცეს, მხოლოდ 80%-ს იყენებენ იქიდან და შეიძლება ეს მალე 100%-ზე ავიდეს. მაგრამ ამაზე არ არის ლაპარაკი. ჩვენ ვიცით, რომ აი ეს ძირითადი მოთხოვნილება, რაც არის მსოფლიოში, არა მარტო ნატურალური და ჯანსაღი პროდუქტი კმაყოფილდება, არამედ აგრეთვე კმაყოფილდება გენმოდიფიცირებული პროდუქტი. კი, ტექნოლოგია რო განვითარდება, შესაბამისად უფრო დაიხვეწება, რა თქმა უნდა, გენმოდიფიცირებული საკვების მოპოვების ხერხები და შესაძლებლობები და რა თქმა უნდა შეიძლება ამით სიმშილი დაიძლიოს, მაგრამ ერთი არის სიმშილი, მეორე არის ჯანმრთელობა და აი ამ ჯანმრთელობიდან, ჯანსაღი საკვებიდან გამომდინარეობს აგრეთვე სასურსათო უსაფრთხოება. გარდა იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ, სოფლიო ბაზარზე, სხვადასხვა ადგილებზე გაჩნდეს დეფიციტი რაღაცა პროდუქტებზე და აქედან გამომდინარე ჩვენ რა თქმა უნდა მომზადებული უნდა ვიყოთ, რომ ის პერიოდი სანამ დეფიციტი ვთქვათ, გადაივლის ამ შემთხვევაში. სოფლიო დეფიციტს ჩვენ გადავარჩენთ, უკაცრავად. ჩვენ ვერ გადავარჩენთ, ჩვენ საკუთარ თავს დავიცვავთ. საკუთარ დავიცავთ, რომ ჩვენ სოფლიო და ჩვენ არ გვაქვს იმ მოცულობის ტერიტორია და იმ მოცულობის მიწა, რომ თქვათ, ექსპორტზე ვიფიქროთ ამ შემთხვევაში. როდესმე ისტორიაში დამდგა რა ეგ პრობლემა, ჯერჯერობით თქვენთვის არის ცნობილი, რომ ისტორიაში ეს პრობლემა როდესმე ყოფილა. ჯერჯერობით შეიძლება ისტორიაში არ დადგეს, მაგრამ მოსახლეობის რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება და შეიძლება ეს პრობლემა დადგეს. ან შესაბამისად დადგეს, იმიტომ რომ სადმე გაჩნდეს, თქვათ, ისეთი დაავადება, რომელიღაცა პროდუქტთან მიმართებაში და რომელიღაცა კულტურასთან მიმართებაში, რომელმაც თქვათ, რაც ჯერ სოფლიოში არ ყოფილა.
ჩვენ მომზადებით ისეთი საფრთხისთვის, რომელიც სოფლიოში არ ყოფილა. ხორბალთან მიმართებაში იყო ძალიან ხშირად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როდესაც ხორბლის ფასი, როდესაც დღეს როდესაც თვისებრივად ახალი გამოწვევები, როდესაც ხორბლის ფასი ბეკა საკვანძო საკითხი არის რა ჩაიწერება კონსტიტუციაში. პარლამენტის თავმჯდომარე და სოფლის მეურნეობის მინისტრი ამბობენ, რომ ტოტალურ აკრძალვაზე არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ეს ვერ ჩაიწერება. თქვენ ემხრობით ამ პოზიციას. რაც შეეხება კონსტიტუციაში ჩაწერას, მე ვემხრობ. არა, სხვა რამეზე არის აქ ლაპარაკი. სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკა ადახებს სხვადასხვა გამოცდილებას. შეიძლება ზოგიერთ ქვეყანაში არის ჩაწერილი კონსტიტუციაში, შეიძლება ზოგიერთ ქვეყანაში არა. აქ საკითხი დგას შემდეგნაირად. უბრალოდ ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს ამის კონსტიტუციაში ჩაწერა, რადგან შესაბამისად ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებები და სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებს რომ უპასუხოთ, ამიტომ დაგვჭირდეს შესაბამისად კონსტიტუციაში ჩაწერა, მაგრამ ამ შემთხვევაში კონსტიტუციაში ჩაწერა არ ჩაწერაზე არ დგას საკითხი, დგას უბრალოდ მიწის გამოყენებაზე. მიწის გამოყენება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, გამომდინარე იქიდან რომ ჯერ მიწის განკარგვაზე და უცხოელებზე გაცემაზე კი არა, საკუთარი რესურსით უნდა ამოვწუროთ ის შესაძლებლობები, რაც შეგვიძლია ჩვენ მიწის განკარგვასთან დაკავშირებით გაგვაჩნდეს. იმიტომ რომ ერთი პირველი რაღაცას არა ეს უკაცრავად დავაზუსტოთ ეს ეკონომიკური აქტივი, ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა მიწაზე. აი ადგილობრივი ეკონომიკური რესურსით მიწის ათვისება შეუძლებელია? რა თქმა უნდა არის შესაძლებელი, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ 45% ახლა შრომისუნარიანი ადამიანებისა ჯერ ცხოვრობს რეგიონებში, ანუ ურბანიზაციის, ესე იგი, პერიოდი ჯერჯერობით არ არის იმ ფაზაში შესული, რომ შესაბამისად ჩვენ ვთქვათ ქალაქებში შევქმნათ ისეთი სამუშაო ადგილები ან ეკონომიკის სტრუქტურა გქონდეს ისეთი, რომელიც ამ ადამიანების, ვთქვათ, ეკონომიკურად აბსორბაციას მოახდენდა, აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავსაზღვროთ თუ როგორ შევქმნათ ამ ადამიანებს იქ კომფორტული პირობები, რომ მათი საქმიანობა, მიწის მუშაობა, მიწის დამუშავება იყოს მათთვის შედეგიანი. ამიტომ სხვადასხვა ქვეყნებს აქვს სხვადასხვა გამოცდილება. მაგალითად, ზოგ ქვეყანაში მიწის გაყიდვა საკუთარ მოქალაქეებზე, არათუ უცხოელებზე არის რაოდენობაში შეზღუდული, იმიტომ რომ რადგან ამოწურვადია ეს და რადგან ეს არ არის თებში გაგიტყეს და ახალი შექმნა, შესაბამისად მეტნაკლებად ის მიწის მოცულობა, რასაც მას გადასცემენ, მისთვის იყოს შედეგის მომცემი. ჩვენ გვახსოვს რეფორმა, რომელიც გატარდა 96 წელს, ის იყო პირველი გადადგმული ნაბიჯი, ამ რეფორმასთან დაკავშირებით არის ძალიან ბევრი ზოგადად ამბივალენტური დამოკიდებულება, ზოგისთვის ეს იყო კარგი ნაბიჯი, ზოგისთვის ეს იყო არასწორი ნაბიჯი, მაგრამ ეს იყო საწყისი, რომ თავიდან ადამიანებს დაეწყოთ უბრალოდ მიწის დამუშავება, საკუთრება გაუჩნდათ ადამიანებს და შესაბამისად ამ რეფორმას უნდა მოჰყოლოდა ის, რომ ამ ადამიანების შრომა, ამ ადამიანების მიწაზე დახარჯული შრომა რამენაირად ჩაბმულიყო საბაზრო ეკონომიკაში, მაგრამ ეს რეფორმა არ გაგრძელდა და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ ძალიან უთანასწოროდ განაწილებული მიწა. ყავს ადამიანები, რომლებსაც აქვთ მაგალითად ჰექტარი და 25, რომელიც დაურიგდათ 96 წელს და ყავს ადამიანები, რომლებიც ფლობენ მაგალითად 4000 ჰექტარს, ხო? ეს არის არათანაბარი, შესაბამისად უთანასწორობა მიწასთან მიმართებაში ბადებს საბოლოო ჯამში მიწის არასწორად. არა, ჩამორთმევაზე არ არის, მე მომავალში ვსაუბრობ. მომავალში ჩვენ უნდა გავსაზღვროთ ჯერ პირველი მიწის ბალანსი არ გვაქვს დადგენილი. ესე იგი, თუ ჩვენ გვინდა მიწა გავკარგოთ, უპირველეს ყოვლისა, ყოველ წელს უნდა დგებოდეს მიწის ბალანსი. ანუ რა ტიპის მიწა გაგვაჩნია, კატეგორიები შეიცვალა თუ არ შეიცვალა, რა მიზანშეწონებებით რამდენი მიწა გვაქვს გასაკარგავი, თუ იცით ბატონო. რამდენი, ერთი წუთი რა, პრინციპზე ვსაუბრობ, აქ და მე არა, იქნება ეს პრინციპი უბრალოდ ვერ იმოქმედებს არსებულ სიტუაციაში. რამდენი მიწა, როგორ შეიცვალა კატეგორია და ვის ხელშია შესაბამისად მიწი. შემდეგ არ გვაქვს მიწის მართვის დეპარტამენტი, რომელიც უკვე მიზანმიმართულად გაანაწილებდა მიწას. აქედან გამომდინარე, სანამ ეს საკითხები არ დარეგულირდება, სანამ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის რესურსის გათვალისწინებით, ადამიანური რესურსის გათვალისწინებით. ბოლომდე არ ამწურავთ იმ შესაძლებლობას, რასაც ჩვენი მიწა გვაძლევს, უცხოელებზე მიწის გასხვისებაზე ლაპარაკი ზედმეტია. თუ ეხლა ვიღაცას მიაჩნია, რომ აქ ჩვენს ქვეყანაში რაღაც ლატიფუნდიები უნდა გააჩინოს და ახალი ფეოდალური წყობა უნდა დაამყაროს, როდესაც ერთ ადამიანს, რა ვიცი, 5000 ჰექტარი ექნება და ყველა მის მიწაზე იმუშავებს, ამას მე ნამდვილად ვერ გავიზიარებ, იმიტომ რომ ის რომ მიწის გამსხვილება საჭიროა გარკვეულ ზღვრამდე ამას ვეცმეთ ახმები, მაგრამ ამის გაკეთება შეიძლება კოოპერატიული რამდენი თანამშრომელი ყავს ბატონ ბექა? კოოპერატიული მეურნეობის 5000-ზე ნაკლები თანამშრომელი ხო არ ეყოლება? აქედან გამომდინარე. ანუ რა მნიშვნელობა აქვს? ეგ ხო დამოკიდებულება ხო სწორი არ არის?
აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ მიწაზე ვსაუბრობთ, შესაბამისად უნდა გავათვითცნობიეროთ ის ორი რამ, რაზეც მე ვისაუბრე. ეს არის რომ მიწა არ არის ამოწურვადი რესურსია და მეორე მიწა არ არის ინვესტიცია წევადი რესურსი. აქედან გამომდინარე, სახელმწიფო თვითონ შეუძლია ყველაზე ოპტიმალურად გამოიყენოს ის მიწა სწორედ ადგილობრივი ადამიანური რესურსის დასაქმებისა და აი მათ მიერ აი ამ რესურსის გამოყენების საფუძველზე. ანუ გასხვისებას არ ემხრობა. მე არ ვემხრობი. რა თქმა უნდა, მე არ ვემხრობი გასხვისებას. აქ იყო აზრი გაჟღერებული, რომელიც ეხება, ესე იგი, განკარგვას მიწის შემდეგნაირად, რომ ჩაიწეროს კონსტიტუციაში ან დარეგულირდეს სხვა კანონით ის, რომ უცხოელებზე მიწის გასხვისება არის დაუშვებელი, მაგრამ შესაბამისად იყოს შესაძლებლობა იმისთვის, რომ თუ რომელიღაცა მოსურნე ინვესტორი ამ შემთხვევაში თუ ჩამოდის იმ მიზნით, რომ აქ ჩამოიტანოს დანერგოს ახალი ტექნოლოგიები, რომლის გაკეთებაც ესეც არ მიმაჩნია სწორ არგუმენტად, იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და ჩამოტანა ჩვენ შეგვიძლია, ან შესაბამისად ახდენს რესურსების ისე ათვისებას, რომელიც მოემსახურება უპირველეს მიზანს. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების სოციო-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას რადიკალურად და დიამეტრულად, მაშინ შეიძლება ამაზე ვიფიქროთ, მაგრამ მე არ მგონია, რომ სოფლის მეურნეობაში ჩვენ არ გქონდეს როგორც ადამიანური რესურსი, ცოდნატევაც თვალსაზრისით ვსაუბრობ მე, ისევე ფულადი რესურსი ჩვენ თვითონ ვერ ავითვისოთ საკუთარი მიწა. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით ბექანაცრიშვილი პარლამენტის წევრი იყო. რაც თქვა ეხლა ბექამ განსაკუთრებით აბსოლუტურად ვეთანხმები ტექნოლოგიის დანერგვას, რა თუნდა, ესე იგი რაღაც შესყიდვა მიწის ხომ? ისრაელი ისე ახერხებს ამ ტექნოლოგიების დანერგვას და დღეს წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე ტექნოლოგიურ სახელმწიფოს, მით უფრო სოფლის მეურნეობის დარგში, ისე რომ რატო ვერ დავნერგეთ აქამდე? ვიცით რომ რატო არ გვაქვს აქამდე მაღალი ტექნოლოგიები? ისრაელში მიწა ეკუთვნის სახელმწიფოს. გასაგებია, მაგრამ ჩვენ რატო არ დავნერგეთ? ისრაელი გასაგებია, ჩვენ რატო არ დავნერგეთ აქამდე? და ვინ გითხრას რომ არ დავნერგეთ? მოდი ესე ვთქვა, კარგი. მე თქვენ გეტყვით რომ მაგალითად წელს რაღაც პროექტის ფარგლებში მომიწია ყოფნა ქვემო ქართლსა და სამცხე-ჯავახეთში რამდენიმე მეურნეობა არსებობს, სადაც დაინერგა თანამედროვე ტექნოლოგია. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების. ეს ყარი გამსხვილების პრობლემა რო არსებობს, ეს არანაირად არ ეხება გასხვისებას, მიწის გასხვისების პროცესს. ჩვენ ხა საუბრობთ უცხოელებზე. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკვეთის რამდენი პროცენტია რეგისტრირებული? აი, ამ წუთას არსებული რეგისტრირებული რამდენი პროცენტია? 30%-ია დაახლოებით რეგისტრირებული. ანუ 70% ფაქტობრივად რეგისტრაციის გარეშე გვყავს. რაც საერთოდ არის შევს, რომ პატრონის გარეშე გვყავს. ამ მიწებს ყავთ პატრონი, უბრალოდ მათი სათანადოდ გამოყენება ვერ ხდება იმ ბიუროკრატიული მექანიზმებიდან გამომდინარე, რომ ადამიანები ამას ვერ ირეგისტრირებენ და ვერ ამუშავებენ. რამდენი მიწა გვაქვს დაუმუშავებელი ამ ქვეყანაზე? მიწების სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების დაახლოებით 50% იქნება დაუმუშავებელი. ამ რეჟიმში, აი ამ რეალობაში, როცა ეს რეალობა გვაქვს. ეს არის მოსაწესრიგებელი. არა, რას ქვია მოსაწესრიგებელი? რას არა? არა, მოწესრიგება არის შეუძლებელი, კაცო. როგორ არ ამუშავებს ადამიანები ამ მიწის ნაკვეთებს, ადამიანები არ ამუშავებენ. ფაქტია, რომ საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს ამ მიწის ნაკვეთის დამუშავებას ურჩევნია, შეიძლება იმიტომ რომ იაფია სოფლის მეურნეობის პროდუქტი, რადგან ეს ავიღოთ, მაგრამ ფაქტია რომ სხვა რამე ურჩევნია. ამ პერიოდის განმავლობაში, ამ რეალობაში ჩვენ ვამბობთ რომ ვიცავთ ქართულ მიწას, რისგან ვიცავთ და რომ დაამუშავოს ვინმე ეს დამუშავებისგან ვიცავთ და არ გვინდა მათი ეფექტურ ხელში აღმოჩენა, ანუ ეფექტურ ხელში გულისხმობ იმას, ვისაც შეუძლია და აქვს რესურსები, ფული ჩადოს ამაში და ის საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც თვითონ ვერ ამუშავებენ, ბევრი სხვადასხვა მიზეზების გამო, მათი ნაწილი უბრალოდ დასაქმდეს ამ ადგილას და ნაწილმა მათგანმა ძვირფასად, ანუ შედარებით ძვირად, გაასხვისოს უცხოეთის მოქალაქეზე მიწის ნაკვეთები, რითაც სხვა ბიზნესის აწყობის საშუალება ექნება. თუმცა მე ერთ რამეს შეიძლება დავეთანხმო ყველას, იმიტომ რომ ამას დარწმუნებული ვარ, იტყვიან რაღაცა გაგებით მაინც, რომ ჯერ პირველ რიგში ჩვენ უნდა მოვაწესრიგოთ მიწის საკუთრების საკითხი, რომ საქართველოს მოქალაქეებს დავურეგისტრიროთ ის მიწის ნაკვეთები, რომელსაც ისინი ფლობენ. ყოველგვარი დოკუმენტაციის და რაღაცა ზედმეტი ბიუროკრატიის გარეშე, ვინაიდან ეს დოკუმენტაციები ბუნებაში არ არსებობს, ამიტომ პირველ რიგში უნდა გადავწყვეტოთ რეგისტრაციების საკითხი. საქართველოში თავისუფალი მიწა, სახელმწიფო საკუთრებაში დაწესებული რეგისტრირებული მიწა არის დაახლოებით 10-15%. ამ 10-15%-ის გარდა სხვა ყველაფერი დავარეგისტროთ საქართველოს მოქალაქეებზე და მე გაასხვისონ ვისთანაც უნდათ. თავრობამ კი არ გაასხვისოს უცხოელებზე, გაასხვისონ თვითონ მოქალაქეებმა. ბატონ გუბაზ, ვამბობთ რომ ვიცავთ, მაგრამ სინამდვილეში ვეწინააღმდეგებით ეფექტიან გამოყენებას. აი ასეთ მოდით რეკლამის შემდეგ გუბაზი უპასუხებს ამ კითხვას, ჩვენ გვაქვს ახლა. გავიდეთ რეკლამაზე, მაშინ უნდა აიკრძალოს თუ არა უცხოელებზე მიწის გაყიდვა საკონსტიტუციო ჩანაწერით. ეს კითხვა დაუსვით მაყურებელს და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეთერში.
გასდება დიმიტრი ლორთქიფანიძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი წევრი. ჩვენ ინტერაქტივში დღეს დავსვით კითხვა, უნდა აიკრძალოს თუ არა უცხოელებზე მიწის გაყიდვა საკონსტიტუციო ჩანაწერით. დაგვირეკეთ, ზარი უფასოა, გადაცემის ბოლოს გავიგებთ, რას ფიქრობს მაესტროს მაყურებელი. ბატონ გუბაზ, სასოფლო-სამეურნეო მიწის ძალიან დიდი ნაწილი დღეს არის დაუმუშავებელი, აუთვისებელი. ამ მიდგომით, რომ ჩვენ უნდა დავიცვათ ქართული მიწა, თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ რეალურად ეწინააღმდეგებით ამ მიწის ეფექტიან გამოყენებას. პირველ რიგში ბატონ იაგოს მინდა უთხრა და რჩევა მეცე ხანდახან ისტორიასაც გაეცნოს ხოლმე. ბატონო იაგო, ეს მე არა ვარ ამისი ავტორი, ძალიან დიდი მეცნიერები, ძალიან დიდი სპეციალისტები მაგალითად ამბობენ, რომ ანტონინუს პიუსის დროს რომის იმპერიაში მაცხოვრებელი ადამიანები ცხოვრობდნენ ყველაზე ბედნიერად კაცობრიობის ისტორიაში. ასევე ერთი წუთით რა, ერთი წუთით. მე მომართავთ უბრალოდ და არა, თქვენ თქვით რომ არზუს ასე კარგად არ ყოფილა კაცობრიობა და მე გისწორებთ გეშლევ. თუ მაცლი კარგსიზა. კარგად ყოფნა, არაფერს თუ მაცლი კარგსიზა. და სულიერ მომენტებთან. თუ მაცლი კარგსიზა. და თუ შეიკავებ თავს. ნუ ყვირი ხართ და ძილობიანად ლაპარაკეთ. დიდი თუ მაცლი კარგსიზა. პოლიტიკაში ხარ და ელემენტარული წესები უნდა ისწავლოთ. ასევე პტოლემაიოსების დროს ეგვიპტის მოსახლეობა თითქმის ბედნიერად ცხოვრობდა. დღევანდელი ეგვიპტის მოსახლეობა ვერ შეედრება იმას. ამიტომ როცა რაღაცას ამბობთ, რაღაცებიც უნდა იცოდეთ, ეს ერთი. და თქვენ მეუბნებით ახლა რამე ღირებულ ინფორმაციას აწვდით მოქალაქეებს? თქვენთვის არა და მოქალაქეებისთვის გონია რომ კი. თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? ხო, რაც შეეხება ახლა მე ძალიან სასიამოვნო იყო რომ მოვისმინა ხელისუფლების წარმომადგენლისგან ისეთივე სულისკვეთება, რასაც მე ვამბობ, მაგრამ ამას ჭირდება დადასტურება რა. ეს უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში. კონსტიტუცია არის თავადი კანონი ქვეყნის განვითარების, ამიტომ ძალიან მარტივად უნდა ჩაიწეროს, რომ ჩვენ ვიყოთ მშვიდად, ჩვენ აღარ ვინერვიულოთ, აღარ გქონდეს პრობლემები, აღარ გქონდეს თქვათ იმის ხიფათი, რომ ქვეყანა ერთჩვენი ერთ დღეს შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ჩვენი აღარ არის წმინდა საკუთრების თვალსაზრისით. ამიტომ კონსტიტუციაში უნდა ჩაიწეროს. არავითარი ორგანული კანონი ამას არ უშველის, იმიტომ რომ დღეს ორგანულ კანონს ერთი პარლამენტი მიიღებს, ხვალე მეორე პარლამენტი მოვა ისეთ შემადგენლობით, მაგალითად როგორც ბატონი იაგო არის, ხო? და შეიძლება ეს გაუქმოს. ამიტომ ჩვენ ასე ვერ გავრისკავთ, ხო? რაც შეეხება ახლა ისრაელის მაგალითად ძალიან კარგი იყო, ისრაელს ასე გვერდზე ნუ გადადებთ რა. ისრაელის საფრთხეები და საქართველოს საფრთხეები ძალიან გავს ერთმანეთს. ისრაელში უცხოელებს არ აქვს კერძო საკუთრების უფლება. სხვათა შორის მე გაგახსენებთ, როცა ისრაელ-არაბების ომი მოხდა 67 წლიდან, როცა არაბი ლტოლვილები გაიქცნენ პალესტინიდან, ისრაელმა გააკეთა ასეთი რამ. მათ ამ გაქცეულ არაბ ლტოლვილებს, პალესტინელ ლტოლვილებს იმ გაქცეული მიწების საფასური გადაუხადეს. და დღეს უკვე როცა მოლაპარაკება მიდის ისრაელსა და პალესტინას შორის, რახან პალესტინელებს უკვე ფული აქვს დაღებული ამ საკითხში პრეტენზიას ვეღარ აცხადებენ. 67 წლის საზღვარზე უკვე პალესტინელები ვეღარ აცხადებენ პრეტენზიას. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ კონსტიტუციაში შეიძლება ვერ ჩაიწეროს მიწის გაყიდვის აკრძალვა უცხოეთის მოქალაქეებზე, მაგალითად ისეთი პრაქტიკული მოსაზრების გამო, რომ კომერციული ბანკების მფლობელები არიან უცხოეთის მოქალაქეები და საქართველოს მოქალაქე ვეღარ ჩადებს მიწას ბანკში, თუ კი მას ამის სურვილი ექნება. იცით როგორ არის საქმე, ახლა ბანკებზე მზრუნველად მე ნუ გამომიყვანთ, არა ვარ მე არ მიმაჩნია რომ ახლა ეს მთავარი საკითხი უნდა იყოს, ალბათ იქნება საშუალებები რომ ეს მოგვარდეს, მაგრამ ერთი რამის თქმა მინდა. არსებობს უფლებები და არსებობს მოვალეობები. მე მგონია რომ ადამიანს თანაბრად აქვს როგორც უფლებები, ისე მოვალეობები. დღევანდელი სიდუხჭირე განსაზღვრავს რას, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ძალიან დიდმა მასამ შეიძლება ორ კაპიკად გაყიდოს თავისი კარბიდან. რასაც ჩვენ ტოტალურად ხედავთ ამას. და სახელმწიფო თუ არ და ხვალინდელ დღეზე თუ ვფიქრობთ, ამაშიდაც ხელი უნდა შეუშალოთ ჩვენ. არ შეიძლება ასე, იმიტომ რომ არის მოქალაქეთა ერთი ნაწილი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ბევრს ვალები აქვს, ბევრს სიდუხჭირე ახასიათებს და მას შეუძლია
ძალიან იაფად გაყიდოს თავისი არ უნდა კარგი. გქონდეთ ამის უფლება? შეზღუდვები უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ერთია ქვეყნის ინტერესები და მეორე არის ხალხის ინტერესები. ხანდახან არ ემთხვევა ხოლმე, მაგლა შენ წარმოიდგინე, რომ ქვეყნის ინტერესები და ხალხის ინტერესები არ გამონაკლის, რომ როდესაც ძალიან მსხვილ საინვესტიციო გამონაკლისის წინააღმდეგი არავინ არ არის, მაგრამ კონსტიტუციაში უნდა ჩაიწეროს, რომ საქართველოში მიწა არ უნდა გასხვიდდეს სხვა ქვეყნის მოქალაქეზე. პროექტს, რომელმაც შეიძლება დაასაქმოს. არ მჯერა მე ამ პროექტების, დიდი პროექტების, ამაში ბატონიაგოს დავეთანხმები, აქამდე ჯერჯერობით ვერანაირი დიდი პროექტები ჩვენ ვერ ვიხილეთ რა აქ რა. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიყოთ დაცულები იმ ხიფათებისაგან, რომელიც საომავლოდ გველის და ისევ ვიმეორებ სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ, მე აპოკალიფსის მომხრე არა ვარ და არც მიმდევარი მით უმეტეს, მაგრამ ძალიან სერიოზული პრობლემები, როცა სურსათს საუბრობ, მე ხაზი გავუსვი ჯამრთელ სურსათს და არა გენმოდიფიცირებულს. ესეც საკითხავია, გენმოდიფიცირებული უნდა იყოს აქ თუ არ უნდა იყოს. ესეც გადასაწყვეტი თემაა. კარგით, ბატონო იაკო, აი ნახეთ ახლა, ესე იგი არა მხოლოდ ჩვენ ვამბობთ, აი მაგალითად არის ევროპის პოლიტიკური კვლევის ცენტრის მონაცემები. ამ მონაცემების თანახმად დასავლეთ ევროპაში სასოფლო-სამეურნეო მიწების გაყიდვის პროცენტი ძალიან დაბალია. კვლევა აჩვენებს, რომ დასავლეთ ევროპის უმეტეს ქვეყნებში გაცილებით მნიშვნელოვანია მიწის გრძელვადიანი არენდით აგება, ვიდრე მიწის ყიდვა. ნუ თუ არ შეიძლება გრძელვადიანი არენდით გაცემა მიწის და კი ბატონო დაპატიჟება და მოწვევა. აი პრაქტიკა ხო გავიარეთ. ბუტკები ხო გახსოვთ? ქალაქში ბუტკები იყო. ის პრაქტიკა რო გავიარეთ, ის არ იყო კარგი პრაქტიკა. ეხლა მიყიდი გექტრობით, ესე იგი მიწას და არ აიძულებ მას რომ რაიმე შექმნას ხო, რაიმე დოვლათი ამ მიწის ნაკვეთზე. ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა. ჩვენ ამ ცუდ პრაქტიკის აღმოფხვრაზე ვამბობ და სხვათა შორის მაგალითად აი გაგახსენებთ უბრალოდ ჩვენ გეცოდინებთ, მაგრამ ლატვიაში 2014 წელს იყო მიღებული სპეციალური კანონი, რომელიც არეგულირებს უცხოელებზე მიწის გაყიდვის წესებს. იქ ერთ-ერთი აუცილებელი პირობა უნდა იყოს ის, რომ მყიდველი, ნუ გარდა ამისა, უნდა იხდეს გადასახადებს და სამწლიანი რაღაც სტაჟიც უნდა გააჩნდეს შესაბამისი და უნდა გააჩნდეს შესაბამისი განათლება სოფლის მეურნეობის უცხოელებზე არის საუბარი და შესაბამისი გამოცდილება და განათლება ამ დარგში მიღებული. ის რა თქმა უნდა ასევე უნდა ქმნიდეს დოვლათს. ეს არის გაწერილი, ეს არის რეგულაცია. ამენად როდესაც ჩვენ საუბრობთ გასხვისებაზე და სხვადასხვა პრაქტიკაზე, ჩვენ უნდა ავიღოთ საუკეთესო პრაქტიკა. ეს არის ევროპული პრაქტიკა. რატომ ეწინააღმდეგებით ევროპულ პრაქტიკას? კითხვა რაში მდგომარეობს? რატომ ეწინააღმდეგებით ევროპულ პრაქტიკას? არა, ევროპული პრაქტიკა ბევრნაირია. ევროპაში არსებობს ქვეყნები, სადაც მიწის გაყიდვა თავისუფლად მოსულა, მაგალითად ინგლისში. არსებობს ქვეყნები, სადაც შეზღუდულია შედარებით, მაგრამ ნებისმიერ ნორმალურ ევროპულ ქვეყანაში სოფლის მეურნეობიდან სოფლის მეურნეობის წილი მთლიანში და პროდუქტში არ აღემატება არსად 4-5%-ს. ეს მაქსიმუმს ვამბობ, საერთოდ 2-3%-ია, მაგრამ ხო, აქედან გამომდინარე რა მავნებლობაც არ უნდა გააკეთოს რომელიმე ქვეყანამ ამ მიმართულებით, ის დიდად ქვეყნის ეკონომიკას ამ თვალსაზრისით ვერ დააზიანებს, რასაც ჩვენთან გააკეთებს. ახლა რაც შეეხება იჯარასთან დაკავშირებით ვკითხეთ. და მე გიპასუხეთ უბრალოდ ისე რომ არ დარჩეს ამოწყვეტილი. ბუტკები გახსოვთ მეთქი? 90-იან წლებში რა პრაქტიკა გქონდა? მიწის ნაკვეთებს ქალაქის ტერიტორიაზე მათ შორის გადავცემდით დროებით სარგებლობაში ადამიანებს იჯარით. ეს იყო 10 წლიანი, 15 წლიანი ჯარები, ზოგჯერ 20 წლიანი, ზოგჯერ 5 წლიანი ჯარები. შედეგად რა მივიღეთ, რომ ადამიანები მთელ თავის ენერგიას, მთელ თავის რესურსებს არ დებენ ასეთ მიწის ნაკვეთებში, რომელიც მათ საკუთრება არ არის. და მაქსიმალურად ცდილობენ ამოიღონ ბოლომდე რესურსები აქედან, რომ მე მიატოვონ და წავიდნენ. აქედან გამომდინარე მივიღეთ ბუტკები და ის მახინჯი სავაჭრო ობიექტები, რომელიც 90-იან წლებში ჰქონდა. როგორც კი სწორ პოლიტიკას დავადექით და საკუთრებებზე გადავედით, ჩვენ მივიღეთ სუპერმარკეტები. არა, კონტექსტუალური თვალსაზრისით გადაწყვეტეს ძალიან ბევრი. კი, რასაკვირველია, იმას რომ საერთოდ არ გაგვეცა, ჯობდა ბუტკები ყოფილიყო, მაგრამ სწორად რომ გაგვეცა, თავიდან ვექნებოდა სუპერმარკეტები, ამაზეა სულ ლაპარაკი. ჩვენ ახლა სინამდვილეში ამ ჩვენი კეთილი ნებებით, მიწის ნაკვეთის იჯარით გადაცემით. ვამბობთ იმას, რომ ახლა მე ამჯერად რომ რაღაცა ჰუმუს მოაწლის ვიღაცა და სადმე წაიღებს, მაგრამ ფაქტობრივად ამ მიწის ნაკვეთს როცა დაგვიბრუნებენ უკან, მას ექნება უფრო ნაკლები ღირებულება ან იგივე ღირებულება, რაც მის ჩაბარების მომენტში. ნაცვლად იმისა, რომ საკუთრებაში გადაცემულ მიწის ნაკვეთს 40-50 წლის მერე როცა იჯარისვა დაგავა.
უნდა კონდეს 10 ჯერ და 20 ჯერ მეტი ღირებულება. ჩვენ ამით ჩანს უშვებს, იჯარა ვინც მოიფიქრა საერთოდ ამ თვალსაზრისით. მას კარგი არ გამოუვიდა ამ ქვეყნისთვის. უნდა თუ არ ვიცი, მაგრამ სახელმწიფო იჯარები ვინც მოიფიქრა, კერძო იჯარებზე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს ცხადია. სახელმწიფო იჯარები ვინც მოიფიქრა, მას კარგი არასოდეს არ უნდა მე ამ ქვეყნისთვის. ამ კონტექსტში მე-19 საუკუნეში შეიძლება აზრი ქონოდა და მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძეს უჭერდა მხარს, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო და იჯარა ერჩივნა საერთოდ არაფერს. იჯარა ლორთქიფანიძეს მოусმინოთ, საღამოშვიდობისა ბატონ დიმიტრი, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ემხრობით თუ არა კონსტიტუციით მიწის უცხოელებზე გაყიდვის აკრძალვას და რა საფრთხეებს ხედავთ, რატომ არის ეს აუცილებელი? მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მივესალმები სტუმრებს სტუდიაში. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს ის, რაზეც ბატონმა გუბაზ სანიკიძემ გაამახვილა ყურადღება მიწის როგორც ეკონომიკურ, ასევე განსაკუთრებით საკრალურ მნიშვნელობაზე, ვინაიდან კონსტიტუცია, რომელშიც ასახვაზეც მიმდინარეობს ახლა, ხო, ეს დებატები არის მარადიული ღირებულებების დებულებების ადგილი, ეს არის ერთიანი ეროვნული თანხმობის დოკუმენტი, რომელიც არის ამავე დროს პოლიტიკური, სოციალური მნიშვნელობის და რაც თავარია, რა თქმა უნდა, სამართლებრივი აქტიც. შესაბამისად, მიწაზე საკუთრების უფლების საკითხი უნდა განვიხილოთ სწორედ აი ამ საკრალურ ჭრილშიც აუცილებელია, ვინაიდან აქ თქვენ შეეხეთ ილიასეულ მარადილ პარადიგმას, მამული ენას არწმუნება, რომელიც თავის მხრივ გიორგი მერჩულისგან იღებს მე-10 საუკუნეში სათავეებს, სადაც პირდაპირ არის განმარტებული, რომ ქართლად ფრიადი ქვეყანაა აღირაცხების, ეს არის მამული, რომელსაც აშინა ქართულითა ენითაი ჟამი შეიწირვის, ეს არის რწმენა, რომელიც კონკორდატის სახით მოცემული გვაქვს ჩვენ კონსტიტუციაში და რომელშიც ესე იგი ყოველი ლოცვაი აღევლინების. მამული ენა სარწმუნოებიდან ჩვენ სარწმუნოების საკითხი და ენის სახელმწიფო სტატუსის საკითხი ასახული გვაქვს კონსტიტუციაში, მაგრამ სამწუხაროდ 1995 წლის კონსტიტუციით მიწასთან რაიმე ტიპის მიმართება განსხვავებით 1921 წლის კონსტიტუციისა საერთოდ არ ქონია მოცემული. არ არის საკმარისი ჩანაწერი, რომ მიწა არის განსაკუთრებული რესურსი. ერთი წუთით ეს ჩანაწერი არ არსებობს ჯერჯერობით, ეს ერთი, მეორეც ერთი 1921 წლის კონსტიტუციისგან განსხვავებით და მაგდა შენ დამეთანხმები, რომ 2010 წელს, როდესაც კონსტიტუციის რეფორმა მიმდინარეობდა, ერთ-ერთი გახდი მათ შორის, ვინც საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან ვცდილობდი, რომ გამეზიარებინა ის, რაზეც ახლა 7 წლის მერე გვიწევს საყოველთაო სახალხო დებატებში ჩაბმა. მიუხედავად ამისა, ხელისუფლება უკან იხევს, მადლობა ღმერთს, რომ უკან იხევს, მიუხედავად იმისა, რომ სამუშაო ჯგუფებში ჩვენს მიერ დემოკრატიული მოძრაობის მიერ წარმოდგენილი ერთადერთი აქ თავიდან გაკეთდა აქცენტი, რომ ორი პარტია იქნა დასახელებული. მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ 17 იანვრამდე, ზუსტად ისე როგორც დებულებით იყო გათვალისწინებული კონსტიტუციური კანონის პროექტი და მასთან დაკავშირებული განმარტებითი ბარათი სწორედ დემოკრატიული მოძრაობის მიერ იქნა წარმოდგენილი სამუშაო ჯგუფებში, რომლითაც ჩვენ ვითხოვდით შეზღუდვას უცხო ქვეყნის მოქალაქეებისა და მოქალაქეობის არ მქონე პირებისთვის სასოფლო-სამეურნეო მიწებზე, ესე იგი, უფლების საკუთრების უფლების რეგისტრაციისა. მიუხედავად ამისა, მიწის დამუშავებაც არის საკრალური დატვირთვის აქტი. მოგახსენებთ. დაუმუშავებელია ძალიან დიდი ოდენობა მიწების. ჩვენ არ ვიცით საქართველოს მოქალაქეებს ან საშუალება არ აქვს, ან სურვილი არ აქვს გააკეთონ ეს. არ არის ასევე ძალიან გულდასაწყვეტი ის, რომ ცდება მიწა? მაგდა მე მინდა გითხრა ევროპული გამოცდილების შესახებ. ევროპაში პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე გახდეს მიწაზე საკუთრების უფლების რეგისტრაციის მქონე ძალიან სერიოზული ბარიერების გავლის გარეშე. და არამც თუ უცხო ქვეყნის მოქალაქეს, არამედ თვითონ ევროპის კონტინენტზე ევროკავშირის წევრი ნებისმიერი სახელმწიფოს მოქალაქისთვის უნივერსალურად მთელს ევროპაში მოქმედებს ეგრეთ წოდებული იმატრიკულაციის წესი. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ფერმერული საქმიანობისთვის მზაობის, ესე ვთქვათ, მქონე მოქალაქე, ან ფერმერული ბლოკი, როდესაც გააკეთებს განაცხადს მიწაზე საკუთრების უფლებისა და ფერმერული საქმიანობის დაწყებისა, მას არ ეძლევა პირდაპირ შესაძლებლობა, რომ გახდეს მიწაზე საკუთრების უფლების მქონე. მას ეძლევა შესაძლებლობა გამოსაცდელი ვადით, ეს არის 10-დან 20 წლამდე პერიოდი, გაიაროს ეს საგამოცდო ვადა და მერე რა შემდეგ რაც გამოცდას ჩააბარებს თუ ვერ ჩააბარებს, გაიცემა, არ გაიცემა მასზე. როგორ ფიქრობთ, საქართველოს საკუთრების უფლების რეგისტრაცია. იყოს ასეთი რეგულაციები? ხო და ამიტომ გეუბნებით, ეს რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის უკვე მას შემდეგ რაც ჩვენ კონსტიტუციაში კაფიოდ ჩავწერთ, რომ მიწაზე საკუთრების უფლების რეგისტრაცია უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის და მოქალაქეობის არ მქონე პირებისთვის იქნება შეზღუდული, ხოლო ნებისმიერი გამონაკლისი, უკაცრავად, ნებისმიერი შეზღუდული, აკრძალული, დიახ, აკრძალული, მაგრამ გამონაკლისი წესი სწორედაც
განისაზღვრება ორგანული კანონით და ორგანული კანონით ყველა სხვა რეგულაციასთან ერთად უნდა გაიწეროს არამც თუ უცხო ქვეყნის მოქალაქესთან ასე ვთქვათ მიმართება საკუთრების უფლებისა, არამედ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების შესაძლებლობის შეზღუდვაც გარკვეული გამოცდების გავლის გარეშე დაეუფლონ მიწაზე საკუთრებას. აი დამეთანხმება ბატონი გუბაზი, მან ძალიან კარგად იცის ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები, მათ შორის ირანში რეგულაციებთან დაკავშირებით. სიცოცხლის მოსპობისა და ამავე დროს მიწაში, ესე იგი, სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების პროცესში პესტიციდების სხვადასხვა არაორგანული სასუქების გამოყენების საკითხი პრაქტიკულად სანქციების ნაწილში თითქმის ერთნაირად რეგულირდება. უმკაცრესი სანქციები არის ირანში მიწის გაფუჭებასთან მიმართებით, ან თქვათ არათანაზომადი პესტიციდებისა და არაორგანული სასუქების შეტანასთან დაკავშირებით. აი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთია რას წერთ ჩვენ კონსტიტუციაში, ვინაიდან ეს არის მარადიული ღირებულებების ჩაწერის ადგილი და ჩვენი აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი, რომ მიწა საკუთრების უფლებით შეიძლება იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქის, მუნიციპალური საკუთრების ან სახელმწიფო საკუთრების, ზუსტად ისე როგორც ეს არის ლიტვის და ესტონეთის კონსტიტუციებში. დიახ, მოქალაქე, მუნიციპალიტეტი და სახელმწიფო შეიძლება იყოს მფლობელი მიწისა. ყველა დანარჩენი შემთხვევა უნდა განიხილებოდეს ორგანული კანონით და მათ შორის ორგანული კანონით ისიც უნდა რეგულირდებოდეს, რა უნდა გავაკეთო მე იმისთვის, რომ ფერმერული საქმიანობისთვის ლიცენზია მოვიპოვო. არამც თუ უცხოელმა მოქალაქემ. დიდი მადლობა დიმიტრი ლორთქიფანიძე. გასი რეგულაციები მართლაც არის გავრცელებული ევროპაში აბსოლუტურად. კი არ ვეთანხმებთ ვიღებთ ამ ფაქტს, ეს არის ფაქტი, მაგრამ არ ვითვალისწინებთ, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა რეალობაა ევროპაში და საქართველოში. იქ არის მოთხოვნა მიწაზე და საქართველოში არ არის, ბატონ გუბაზ, ეს არ არის მთავარი პრობლემა. ქართველი გლეხი არ ამუშავებს მიწაზე და ვცდილობთ რომ კიდევ უფრო გავურთულოთ. შიგნით ქვეყნის შიგნით უნდა გადანაწილდეს. მე აბსოლუტურად გეთანხმებთ, რომ არის გარკვეული ნაწილი ეგრეთ წოდებული ფერმერების, ანუ გლეხკაცობის, რომელიც არ ამუშავებს. მაგრამ ის რომ აიძულო რომ ამუშავოს, ძალიან მარტივი რეგულაცია, მაგალითად გადასახადი უნდა გადაიხადოს. თორემ და გაყიდოს და მიყიდოს სხვა ქართველს, სხვა საქართველოს სხვა მოქალაქეს. მე გიდასტურ ერთი წუთი. მე როგორ არა. უკვე მასობრივ ხასიათს ღებულობს საქართველოში, თითქმის მასობრივ ხასიათს ღებულობს, რომ ქალაქის მკვიდრები, მაგალითად თბილისელები, მიდიან და სახლდებიან, ბრუნდებიან სოფლებში. იგივე ჩემი ძმა, რომელიც იყო ამერიკის მოქალაქე, დაბრუნდა და წავიდა და რაჭაში ფერმერობას მოკიდა ხელი. და ბევრია ასეთი, მაგდა. ძალიან კარგი, ამას ხო არავინ არ ეწინააღმდეგება, ამაზე არ არის. ამის მომხრევა რას ქვია, ეწინააღმდეგება. შეიძლება ნაკლები რო იყოს რეგულაცია, თავისუფალი ბაზარი, ეს არის ლიბერალების ზღაპარი. თავისუფალი ბაზარი არის თანასწორი უფლებები. თანასწორი უფლებები კი არ, მაგრამ შესაძლებლობები რო არ არის. თანასწორი ძლიერ ყოველთვის ყლაპავს იმას მერე. და ჩვენ არ შეიძლება და პროტექციონიზმი რა თქმა უნდა გვჭირდება ქვეყნის შიგნით. იმიტომ რომ ჩვენ ვართ სუსტი სახელმწიფო. ჩვენ ჯერ არა ვართ ჩამოყალიბებული. გლეხს რო ვთხოვთ რომ მიწა დაამუშავოს. იმას სესხიც უნდა მიცეს. სახელმწიფო იმას რეკომენდაციაც უნდა გაუწიოს. იმას უნდა ასწავლოს კიდევაც და ახალი ტექნოლოგიები დაუნერგოს. აბა სახელმწიფო რისთვის არსებობს? პროტექციონიზმი არა მხოლოდ სუსტი ქვეყნები იმართავენ, ტრამპის ფილოსოფია. რა თქმა უნდა, პროტექციონიზმი. ჩინური, იაპონური, სამხრეთ კორეული ეკონომიკები რა არის? პროტექციონისტული ეკონომიკებია. ჩემო კარგო, ის ვეფხვებს რო ეძახიან იმას, რა ქვია, შორეული აღმოსავლეთის სახელმწიფოებს. ჩადით ნახეთ რა ხდება იქა. და იგივე ევროპაში. მაგრამ მე მაგალითად ხო ჩრდილოეთ ევროპის გამოცდილებაზე ნაკლებად მე უფრო გავიზიარებდი იგივე ისრაელის გამოცდილებას. იმიტომ რომ საქართველო არ არის ევროპა გეოგრაფიულად. კულტურულად, მენტალურად გვინდა რომ ვიყოთ, ოღონდ კარგაგვარიანად კავკასიელები ვართ ჩვენ პირველ რიგში და მე ვიფიქროთ ამაზე, ესეც ჩვენ ცდომილებები არის, ხო? მაგრამ ჩვენ გეოგრაფიულად არა ვართ, მაგრამ რამდენჯერ მილაპარაკეთ დღესაც საშინელი ამბავი მოხდა ინგლისში, ხო ნახეთ? ეს აფრთხეები არსებობს, სახელმწიფო ხანდახან უნდა იყოს სამხედრო ბანაკად, იმას კი არ ვამბობ ვინმეს თავზე დავესხავ, მაგრამ საკუთარ თავდაცვაზე უნდა ვიზრუნოთ. და მიწისა და წყლის მიკუთვნება სამუდამოდ ქართველ ერზე, რომელიც ვიღაცისთვის შეიძლება არ არსებობს ქართველი ერი, ხო, ჩემთვის არსებობს.
და ამისი გარანტიით გადაცემა მომავალ თაობაზე ეს არის დღევანდელი სახელმწიფო გამოწვევა. ლაპარაკობთ საფრთხეებზე, რომლებიც მოდის ჩვენი მეზობელი ქვეყნების მხრიდან. არა მარტო მეზობელი. ან არა მეზობელი. საქართველოში მიწას ხო ფიზიკური პირები ყიდულობენ, სახელმწიფო ხო არ ყიდულობს, არა? ყიდულობს კონკრეტული მოქალაქე. უცხოეთის მაგდა ერთი რამე ვიცოდეთ, ეკონომიკის უკან ყოველთვის დგას პოლიტიკა რა. ატარებს სახელმწიფოს ინტერესს. ამ საბავშვო ასაკიდან უნდა გამოვიდეთ ეკონომიკების უკან ყოველთვის დგას პოლიტიკა, და მარქსიც ამას ამბობდა. მოდი პოლიტიკურ ასპექტებზე გადავიდეთ, რა კი უკვე ისედაც პოლიტიკას ვეხებით, ხშირად გავიგებთ ხოლმე რომ ეს მიწათმოქმედის უგზე ვერავინ წამოიყიდებს და წაიღებს და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს ჩვენი გამოცდილება. სამაჩაბლო არის სერბების უпроსოდ კოსოვარების გამოცდილება, ხო? აი თუ არ წაიღეს, ძალიან კარგად წაიღეს მიწა. ამდენად მე მაინტერესებს, აი ამ საფრთხეს ხედავთ, აი ის რაც ხდება გარკვეულ რეგიონებში, სხვათა შორის სტრატეგიული ობიექტების ცნება ეს ჩვენი ლიბერალური ეკონომიკური დოქტრინა არ ცნობს, თუ ევროპაში არის პრაქტიკა. ასე არის ესპანეთში, ასევე შტატებში, ასე იტალიაში და ასე შემდეგ არის, ესე იგი პორტი სავანა არ მიყიდეს არაბებს, ამერიკელებს. რა თქმა უნდა, ეს რეგულაციები ძალიან ეფექტურად მუშაობს. მე მაინტერესებს იმ ვითარების გათვალისწინების რაც ხდება სხვადასხვა რეგიონებში საქართველოში. სხვათა შორის თქვენ კი თქვით რომ ესე იგი გლეხი მიწას არ ამუშავებს, ვერ დაგეთანხმებით. ვესწრებოდი ერთ-ერთ ფოკუს ჯგუფს, სადაც ფერმერებმა, მეკარტოფილებმა ესე იგი გამოთქვეს წუხარება იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ფიზიკურად არ ყოფნის ეს სივრცე, ახლა გასაგებია ხო ეს აქსიომა, რაც უფრო მეტი გაქვს მიწა, უფრო ეფექტურია ამ წარმოებაც და მეურნეობის და იძულებულები არიან ბატონო რეაგო თქვენ წარმოიდგინეთ აი იყო ნიჯარით ინდოელებისგან გექტრობით ესე იგი ეს სივრცეები რათა დაამუშავონ ესე იგი ეს რა არის ტრაგიკული ამაში შოკის მონგრელი როდესაც ქართველი ფერმერი იჯარით იღებს ინდოელისგან ეს კერძო მესაკუთრეა და მეორე მე ფაქტის კონსტატაცია შეკითხვას დაგისვა მე ვიქნები ჟურნალისტი ერთი შეკითხვით რა შენთვის ერთი და იგივეა მიწას თქვათ მაგალითად ამუშავებს არაბი საქართველოში თუ მიწას ამუშავებს ქართველი მე მირჩევნია რომ არაბმა ამუშავოს მიწა და საქართველოს მოქალაქეებმა აი ჩვენ შორის ეს არის ეს რადიკალ და ამიტომ ვითხოვ რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს რომ მიწა არ გაიცემა სხვა ქვეყნის მოქალაქეზე იმიტომ რომ ისეთი პოლიტიკური ორგანიზაცია როგორც არის გირჩი მერტმა დაიფარო საქართველოს რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ამას იზამენ მათ ურჩევნიათ რომ არაბებმა დაამუშავონ საქართველოს. თუ შეიძლება კი ბატონო, ორი წუთი ჭირდება რაღაცები, მინდა უბრალოდ რომ თქვა, ბევრი რაღაცა მოვისმენე. პირველი კი რასაკვირველია, მე მირჩევნია რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ უფრო მაღალანაზღაურებადი სამუშაო, ვიდრე მიწის დამუშავება და თუ ისინი დაიქირავებენ სხვა ქვეყნის მოქალაქეებს დაბალ ანაზღაურებადი სამუშაოსთვის, ვერაფერ პრობლემას ვერ ხედავ. პირიქით, მე მგონია რომ ნებისმიერი ქართველის ოცნება არის ის, რომ მისი შვილი თოხით არ გაიზარდოს ყანაში, რამე უკეთესი აკეთოს. ტექნოლოგიები ხო საუბრობთ, კაცო, ტრაქტორით რო დაამუშავოს ამ გონია რომ მაინც ურჩევნია რომ სოფლის მეურნეობაში ჩაბმ არის სამარცხვინო არა სამარცხვინო სად თქვი გეხვეწებით თქვი რომ ჩვენ აი კონკრეტულად არა კაცო არა სხვა რაღაცას გეუბნები მაღალ შემოსავლიანი ნაკლებად დამღლელი სამუშაო უკეთესია ვიდრე დაბალ შემოსავლიანი და დამღლელი სამუშაო ხო ესე არის ამაზე რაზე ვკამათოთ რა გვაქვს საკამათო ვერ ხვდები რომელი გირჩევნია თქვენი შვილი იყოს CEO რომელიღაც კორპორაციის თუ ყანაში თოხით თოხნდეს კი არ არის სირცხვილი არაფერი არ არის სირცხვილი რაც პროდუქტს ქმნის უბრალოდ საუბარი არის რაზე კომფორტული რომელია თავს ხო არ მოვიტყუებთ მართლა ხო ახლა რაც შეეხება ორ საკითხს მინდა გავუსვა ხაზი პირველი საკრალური ნაწილი მე უბრალოდ საკრალურში როგორც მე მარიხუანის მოყვანა თოხით ხელში როგორ არის პრესტიჟულია თუ არ არის არა ნებისმიერი შრომა არის მისაღები საამაყო საქმე რომელიც ქმნის პროდუქტს მარიხუანა იქნება ეს თუ კარტოფილი ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს მე მირჩევნია რომ უფრო მაღალ შემოსავლიანი საქმე აკეთოს საქართველოს არა ეს ახლა არის მაღალ შემოსავლიანი როცა აკრძალულია თუ რო დაიშვება ჩვენ არ ვიცით დაუშვო და ხო ხდება მოდი ესე ვთქვა რა შეეხება პირველი საკრალიზაციას როცა რაღაც საკრალიზაციას ვამბობ იმ ტერმინით რა ტერმინითაც მე ვიცნობ სიტყვა საკრალურს ეს დაუკავშირდება რელიგიას ხო რაღაც თვალსაზრისით რაზე ვლაპარაკობთ ქრისტიანობა როდესმე საუბრობდა იმას რომ თქვენ კონკრეტულ მიწაზე უნდა იყოთ მიბმული და უცხო ქვეყნის მოქალაქე ქრისტიანობა
საერთოდ ეროვნებას როგორც არ ცნობს. ადამიანები სამოთხეში ხვდებიან ეროვნების მიუხედავად. ადამიანები ქრისტიანები არიან, წმინდანები არიან, ეროვნულობის მიუხედავად. ამიტომ ეს არგუმენტი მაგიტო ვთქვი რომ არ მესმის. ბაბილონის გოდოლის შესახებ უხსმენია. ანუ რაც შეეხება მეორე არგუმენტს პროტექციონიზმი ბატონმა გუბაზმა ბრძანა რომ პროტექციონიზმი რაღაც დროს უნდა იყოსო. მე უბრალოდ მინდა ილია ჭავჭავაძის ციტირება გავაკეთო და ამით დავამთავრებ, მეც არ შეგაწუხებ. პროტექციონიზმის მიზანია შინაურ საქონელს მოპირისპირე მოაციოს. ბაზარში და თვით სხვა ამ ცილობისგან გათავისუფლებულს მრეწველობას ფეხი აადგმევინოს. გრძელვადიან პერიოდზე გათვლილი ასეთი პოლიტიკა ანდერძაგებულია და დაწუნებული. ილია ჭავჭავაძე, ფრიტრეიდერობა და პროტექციონობა 1887 წელი. ანუ ეს რომ პროტექციონისტობა არ ვარგა და არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა ამ ქვეყანაში ესმოდა ჯერ კიდე საუკუნე ნახევრის წინ ყველაზე დიდ ქართველს ილია ჭავჭავაძეს და მე მინდა რომ დღეს რამენაირად ჩემმა თანამედროვე ქართველებმაც გაიგონ ილია ჭავჭავაძის ნათქვამი ჩემ თუ არ ჯერათ. დიდი მადლობა სულ ეს მინდა და მე. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ილია როცა ამას წერდა მაშინ ქართული სახელმწიფო არ არსებობდა. თვისობრივად სხვა ვითარებაში ვართ ახლა ჩვენ. თვისობრივად სხვა ვითარებაში ვართ. აბსოლუტურად. და სახელმწიფომ რომ პროტექციონიზმით უნდა იხელმძღვანელოს და თავის მოქალაქეებს ხელი შეუწყოს რომ ფეხზე დადგეს ეს თუ საკამათო იქნებოდა არ ვიცი, მაგრამ არა, ილია საკამათოც მე არა, მე ჭეშმარიტებების რღვევის ეპოქაში. დიდი მადლობა ბატონებო ამ საინტერესო დისკუსიისთვის. ჩვენ მაყურებელს დაუსვით კითხვა, უნდა აიკრძალოს თუ არა უცხოელებზე მიწის გაყიდვა საკონსტიტუციო ჩანაწერით. შედეგებს ახლა ეკრანზე ხედავთ. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ვაკავთ. რა თქმა უნდა არა. არ შევთანხმდით. მადლობთ რომ გვიყურეთ.